როგორია V204, რომელიც ისეთი ამაყია, გეგონება დილით ცეპი შენაჩხაკუნე. დავიწყოთ საჭის საკეტით. ერთ მშვენიერ დღეს გასაღებს გადაატრიალებთ და სიჩუმე. უხმოდ გევედრება, რომ ევაკუატორი გამოიძახოთ და არ დატოვო. 1 და 8 ტურბო, ნამდვილი ბარმენია. ბენზინს ზედში ისეთი მონდომებით ურევს, თითქოს შენი გაოცება უნდა. ვისაც გონიათ, რომ 3 და 5 ძრავით მშვიდად დაიძინებთ, აქ ვანუსები გელოდებათ. მაგრამ თუ ამ ხარჯს გაუძლებთ, ეს ძრავი ნამდვილად გასიამოვნებთ. დიზელი ვირია, შეუძლია გარბენი მელორე წრეზე დაატრიალოს. C63 AMG ხელოვნების ნიმუშია. საბურავებსა და ბენზინს ისე სწრაფად ჭამს, ვიდრე შენ ტკბობას მოასწლებ. თუ არარესტაილინგს უმიზნებ, მოემზადე, რომ ნებისმიერ დროს სერვისის ხარჯები კოსმოსში გაფრინდება. აი რესტაილინგში კი შეცდომები აღიარეს და დამოასწორეს. არარესტაილინგში ინტერიერის დიზაინერს აშკარად არ გადაუხადეს, ხოლო რესტაილინგი დახვეწილია თუმცა ორივეგან ტყვავი კარტოფილივით იფცქნება და რეალური გარბენი სააშკარაოზე გამოაქვს. ეს არის მანქანა, რომელიც გიყვარს არა იმიტომ, რომ უპრობლემოა, არამედ იმიტომ, რომ თავის კლასში ბადალი არ ყავს.